ქიშო ისეთი კაცია. ამა რო დამირეკა, პირდაპირ გარჩევების რვეულში ჩავხედეი და 5 და 6 საათიან შორის ჩავსვი. სხვას რო დაერეკნა, არ მოვიდოდი აქ. რახან მოვედი მე? ერთ შენ სახელი მაჩუქე? შოთა. შოთიკო! მე რო ვლაპარაკობ, ნუ ჩამეჩნები ხომე, ხო? სახელი მკითხე და გიპასუხე რა. რთულად არის საქმე. საერთოდ იცოდე, სანამ ჩემთან მოვლენ, ოტორინოლარინგოლოგთან ეწერებიან. რა? რასაც ვამბობ, კარგად რო გაიგონ. გისმენ, გისმენ. მისმენ რა, FM 107 ვარ. შემოგარტყამო კაცს რო ეუნები, შენ რა გონია რა? კაცობა მუშტის სიძლიერით იზომება? სიტყვაზე დიდი ძალა არც მუშტს აქვს, არც წიხლსა და არც ტყვიასა. კაცი მაშინა ხარ, ცუდი სიტყვით დაწყებულსა, კარგი სიტყვით რო დაამთავრებ. და რო იცოდე, საერთოთა ნათქვამია. იმას უნდა გავდე, ვინაც გაგაკეთაო. და არა იმასა, რამაც გაგაკეთაო. და მაგით რისი თქმა გინდა? ყლეხარო რა? ე შენი ეხლა ხელი არ დააკარო ქიშოს და იცოდე, თორე პოლიციაში ვრეკამ იცოდე.